შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა და მათი ოჯახის წევრების დასაქმებაზე აჭარის დასაქმების სააგენტო იზრუნებს. მხარეებს შორის უვადო ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს ხელი დღეს მოეწერა. თანამშრომლობა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების დასაქმების გარდა იმ საკანონმდებლო ხარვესაც აღმოფხრის, რომლის მიხედვითაც შეშმო პირის დასაქმებისა და შემოსავლის დაფიქსირების შემდეგ სოციალური შემწეობა ეხსნება. მემორანდუმი აღნიშნული კატეგორიის ადამიანების გადამზადებას, არასამთავრობო ორგანიზაციის მატერიალურ-ტექნიკური ბაზის გაუმჯობესებას და შეშმო პირთა საზოგადოებაში ინტეგრაციას ითვალისწინებს. აჭარის დასაქმების სააგენტოს წარმომადგენლების თქმით, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა დასაქმების სურვილი ამ ეტაპზე რამდენიმე ორგანიზაციამ უკვე გამოთქვა. შევთავაზეთ, რომ ვითანამშრომლებთ არა მხოლოდ ბაზების გაცვლითა და შემუშავებით ინფრასტრუქტურის დასაქმდეს შეშმო პირი, არამედ ჩვენ შევამუშავებთ ისეთ საკანონმდებლო დონეს, რომელიც ხელს შეუწყობს შეშმო პირთა დასაქმებას. მოგეხსენებათ, რომ დღევანდელი შეშმო პირის დასაქმება არის მიბმული სოციალურ დახმარებაზე, თუ დასაქმებულია ის ვაღარებულობს სოციალურ დასაქმებას. ჩვენ მიგვაჩნია, რომ აღნიშნულ კანონმდებლობაში არის ხარვაზი. ვფიქრობ, ამ პროექტის წარმატებით განხორციელება ხელს შეუწყობს ჩვენი ბენეფიციარების ადამიანური რესურსების მაქსიმალურ რეალიზაციასა და შესაბამისად მათ ეფექტური ინტეგრირება საზოგადოებაში. ქონდა შეხვედრები პროფესიული კოლეჯების ხელმძღვანელობასთან, რომ მათთან გადამზადებისათვის იყოს საჭირო ინფრასტრუქტურა შექმნილი, ასევე ქონდა მრავალ დამსაქმებელთან შეხვედრა და საბედნიეროდ მათ გამოთქვეს სურვილი რამდენიმე ასეთი პირი დაასაქმონ.